პროექტი, რომლის განხორციელებას ბიუჯეტს 10 მილიონი დოლარით მეტი უჯდება ბათუმის ყინულის არენაზე და საცურავ აუზზე უნდა გესაუბროთ ახლა. მიმდინარე წლის 8 თებერვალს ბათუმში ახალი ყინულის არენა გაიხსნა. ღონისძიებას ქართული ოცნების პრემიერი ირაკლი კობახიძე დაესწრო. მან თქვა, რომ ახალი ობიექტი არის მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა ბათუმისა და მთლიანად ქვეყნისთვის. ამ მართლაც მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურის მშენებლობასთან დაკავშირებით განვითარებულ მოვლენებზე ფაქტმეტრმა არაერთი კვლევა გამოაქვეყნა. ერთ-ერთ სტატიაში ჩვენ აღვწერეთ, როგორ გადაუხადა 10 მილიონი დოლარი აჭარის მთავრობამ კომპანიას, რომელთანაც ობიექტის მშენებლობაზე 19 მილიონი დოლარის ხელშეკრულება 2018 წელს გააფორმა, მანამდე კი მიმწოდებელთან კონტრაქტი გაწყვიტა, რადგანაც მხარეები ხარჯთა რიცხვასა და სხვა რამდენიმე საკითხთან მიმართებით ვერ შეთანხმდნენ. ახლა რთულია დაზუსტებით იმის თქმა, რა გახდა ხელშეკრულების შეწყვეტის რეალური საფუძველი, ამიტომ მიუყვეთ თანმიმდევრულად. საკითხზე მუშაობისას აღმოაჩინეთ, რომ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ მხარეები ხარჯთა რიცხვაზე შეთანხმებულები არ იყვნენ. კერძოდ, სახელმწიფო შესაძლებლობის სააგენტოს გვერდზე ატვირთულია სამუშაოს ნაწილის მიღება ჩაბარების აქტი, რომლის თანახმადაც კომპანიამ საპროექტო სახარჯთდარღვევა დოკუმენტაცია მოამზადა. თუმცა 2020 წელს შემსრულებლისთვის შპს სტადიონის მიერ გაგზავნილ წერილში ვკითხულობთ, რომ Westincore Limited-მა შესაძლებელი სამუშაოების საბოლოო ხარჯთა რიცხვა არათუ ხელშეკრულების გაფორმებიდან 5 თვეში, არამედ დამატებით დროშიც ვერ წარადგინა. საბოლოოდ კომპანიამ ხარჯთა რიცხვა წარადგინა 24 მილიონ 892,000 ამერიკულ დოლარზე და სტადიონს ექსპერტიზის დასკვნასთან ერთად გაუგზავნა. შემწყიდველმა კონტრაქტორს აცნობა, რომ სახელმშეკრულებელ ღირებულებაზე მეც ვერ გადაიხდიდა და ფასის დაკორექტირება. ახალი ფასების ადეკვატურობაზე ექსპერტიზის დასკვნასთან ერთად კიდევ ერთხელ მოსთხოვა. Westincore Limited-მა ფასი ამჯერად 21 მილიონ დოლარამდე შეამცირა, თუმცა შპს სტადიონისთვის არც ეს ფასი იყო მისაღები. საბოლოოდ კონტრაქტორმა ღირებულება 19 მილიონ 990,000 დოლარამდე დაიყვანა, თუმცა შემწყიდველმა მხარემ ფასთა ადეკვატურობა არც ახლა გაიზიარა და 2020 წლის აპრილში კონტრაქტი გაწყვიტა. იმ დროისთვის კომპანიისთვის გადახდელი იყო დაახლოებით 4 მილიონი ამერიკული დოლარი. მოგვიანებით შემწყიდველის მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად ავანსად გაცემული თანხა ბიუჯეტს დაუბრუნდა. მიმწოდებელმა ჩათვალა, რომ შემწყიდველი მას უსამართლოდ მოექცა, თუმცა საქმე არბიტრაჟამდე არ მისულა. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო შპს აჭარის პროექტების მართვის კომპანიასა და კანადურ Westincore Limited-ს შორის მორიგების ხელშეკრულება გაფორმდა. გადაწყდა, რომ ქართული მხარე კანადური კომპანიისთვის 10 მილიონ დოლარს გადაიხდიდა. ვინაიდან აჭარის ბიუჯეტს აღნიშნული თანხა გათვალისწინებული არ ჰქონდა, საქართველოს მთავრობამ აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკას უფლება მისცა 20 მილიონი დოლარის ოდენობის 0%-იანი სესხი მისგან აეღო. 2022 წელს Westincore Limited-თან კონტრაქტის გაწყვეტის შემდეგ აჭარის პროექტების მართვის კომპანიამ ყინულის არენის სამშენებლო სამუშაოების დასრულებისა და საცურავ აუზის მოწყობის დეტალური საპროექტო სახარჯთდარღვევა დოკუმენტაციის შესყიდვის მიზნით ახალი ტენდერი გამოაცხადა და შპს BWC-სთან 719,000 ლარიანი ხელშეკრულება გააფორმა. გამოდის, რომ შემწყიდველმა დოკუმენტაცია ორჯერ შეისყიდა. აქედან თითქმის 2 წლის შემდეგ კი 2024 წლის მარტში შპს აჭარის პროექტების მართვის კომპანიამ იმავე მისამართზე ყინულის არენისა და საცურავ აუზის მშენებლობის შესყიდვის მიზნით ახალი ტენდერი გამოაცხადა. ტენდერში მონაწილეობდა ერთადერთი კომპანია შპს ანაგი, რომელიც წინა ჯერზე Westincore Limited-ის ქვეკონტრაქტორიც იყო. ამჯერად სახელშეკრულებო ღირებულება განისაზღვრა 53 მილიონ 900,000 ლარი. ოღონდ DGG-ს გარეშე. გადახდის სერტიფიკატის თანახმად კონტრაქტის თლიანი ღირებულება 63 მილიონ 875,000 ლარს შეადგენს. იმ კურსით რომ დავთვალოთ, რაც 2020 წელს იყო, შპს აჭარის პროექტების მართვის კომპანიამ 23 მილიონ 800,000 დოლარიანი ხელშეკრულება გააფორმა. თუ ამ თანხას იმ 10 მილიონ დოლარს დავუმატებთ, რომელიც Westincore-ს გადავუხადეთ, გამოდის, რომ ბიუჯეტში გადასახადის გადამხდელებს ახალი ყინულის არენა და საცურავ აუზი ჯამში 34 მილიონი დოლარი უჯდებათ დაახლოებით. ამ ეტაპზე ანაგისთვის უკვე ანაზღაურებულია 20 მილიონ ლარზე მეტი. აქედან 19 მილიონი ავანსის სახით. აუდიტის დასკვნისა და იმ ფაქტის მიუხედავად, რომ არასწორი დაგეგმვის გამო სახელმწიფომ 10 მილიონი დოლარი იზარალა, საქმეზე ჯეროვანი გამოძიება არ ყოფილა და შესაბამისად პასუხისმგებლობაც არავის დაკისრებიათ. უფრო მეტი დეტალი, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს სტატიაში, გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაელოდეთ სხვა ვიდეოებს.